კარგი ამბით გავაგრძელებთ 10 წლის ცოტნე ზედგინიძის ნიჭზე 1 წლის წინ დაიწყო ლაპარაკი მისი პირველი საჯარო შესრულების შემდეგვე. პატარა ვირტუოზად მას უკვე ბევრი აფასებს ცოტნე პირველი საქველმოქმედო სოლო კონცერტისთვის ემზადება პატარა გენიოსზე ლევან ლომიძე უფრო მეც მოგვიყვება. ლევანი ლომშტობისა მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდი ცოტა ქრონოლოგიურად მივყვეთ როგორ დაიწყო ცოტნეს წარმატება. დიახ, ცოტნე სწორედ 1 წლის წინ გამოჩნდა საზოგადოების წინაშე და მისი დებიუტი ილია უნიში შედგა თავისი პირველი კონცერტიდან მოყოლებული მთელი საზოგადოება მის წარმატებებს ეტაპობრივად თვალსადევნებს. პატარა ვირტუოზმა მონაწილეობა მიიღო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალზე თელავში და სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ნიკოლოს რაჭველის დირიჟორობით სოლისტად ოპერის დიდ სცენაზეც ვიხილეთ. წინა საახალწლოდ ცოტნე ფონდ იავნანას ეგიდით კიდევ ერთ სოლო კონცერტს გამართავს. გუშინის ჩვენთან ერთად იავნანასაც ესტუმრა და იმ როიალს მიუჯდა, სადაც მანამდე არაერთი ვარსკვლავი მჯდარა. ჩვენ კონცერტის სამზადისაც დავესწარით, ცოტნეს ნერვიულობა საერთოდ არ ეტყობოდა განსხვავებით ოჯახის წევრებისა და ორგანიზატორებისგან. ახლა შეგვიძლია მათ ინტერვიუებსაც მოუსმინოთ. ეს არის ჩვეულებრივად კოლეგა. ჩემთვის არის ჩვეულებრივი თანატოლი მეგობარი, აბსოლუტურად არ მაქვს განცდა, რომ ჩემზე უმცროსია. ცოტნეს რო უყურებ, ის ყოველდღე უსმენს ორკესტრისთვის მუსიკას, აქვს ფენომენალური გემოვნება და ზუსტად იცის რა რატომ მოსწონს. ამ მუსიკის უკან დგას ადამიანი, ვისაც აქვს ძალიან ბევრი მრავალგვარი თითქოს გზა გამოვლილი. აქ ბუნებრივია, ასახული არის მისი პირადი ტკივილები, რომელიც ძალიან მკაფიოდრო ვთქვათ უკავშირდება დედის გარდაცვალებას, რომელსაც ის 5 წლის ასაკში, განიცადა. ეს მან რა თქმა უნდა გადმოსცა თავის ნაწარმოებებში და 5 წლის ასაკიდან დაიწყო არამხოლოდ რეგულარული სწავლა ფორტეპიანოზე, არამედ იმპროვიზაციები. მე ვიყავი ძალიან ჩუმად. არავის არაფერს ვეუბნებოდი. უბრალოდ მიხაროდა, რომ ეს არ იყო სტილიზება. ეს არ იყო აი როგორც კლემენტი, როგორც ბახი, როგორც მოცარტი. ეს იყო რაღაცა, რასაც თვითონ პატარ-პატარა რაღაცებს იმპროვიზებდა. და ვიყავი ჩუმად, იმიტომ რომ არავინ იცის, იცით ასეთ პატარა ასაკში რო იწყებენ. მე ეს როგორ ვითარდება და ჯობია და უცადო გავიდა წლები. და აი გავიდა წლები. არსად არ მივაბარე, იმიტომ რომ მე ვასწავლიდი და ვაძლევდი იმ თავისუფლებას, რომელიც მისთვის ასეთი მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მე ძალიან მიხარია, რომ ფონდი ავნანას ამდენი ვარსკვლავების და მეგა ვარსკვლავების პოსტერს კიდევ ერთი ვარსკვლავის ცოტნეს პოსტერის შეემატება და იქნება საოცარი საღამო შეასრულებს რაც თავარია თავის ნაწარმოებებს, სადაც გამაოგნებელი არის მისი ასაკისთვის თანხვედრაში მის ასაკთან ის სიღრმე და მუსიკალური აზროვნება, ის ამბები, რომელსაც ცოტნე თავისი ნაწარმოებებით გვეყვება და ალბათ ყველაზე ზუსტი შეფასება იყო ბატონ გია ყანჩელის, როდესაც მან მოისმინა ცოტნეს დაკრული, თქვა რომ მე ამისთვის მზად არ ვიყავი. გარდა იმისა, რომ პატარა ვირტუოზი მსოფლიო კლასიკოსების ურთულეს კონცერტებს თავისუფლად ასრულებს, თავის მუსიკასაც ქმნის და არამხოლოდ საფორტეპიანო ნაწარმოებებს, არამედ მუსიკას მთელი ორკესტრისთვის. 28 დეკემბერს პატარა ვირტუოზის მუსიკა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის ისტორიული დიდი დარბაზის სცენიდან გაჟღერდება, საღამო საქველმოქმედო ხასიათის იქნება და შემოსული თანხით 10 წლის ცოტნე სხვა ნიჭიერ ახალგაზრდებს დაეხმარება. წლოვანების მიუხედავად მასში თანაბრად ცხოვრობს როგორც გენიოსი, ასევე ბავშვი. მე დარწმუნებული ვარ ამაში, ბლიც ინტერვიუს დაგარწმუნებთ, რომელსაც ახლა ერთად ვნახავთ. მუსიკა ჩემთვის არის დიდი რამე, იმიტომ რომ მე იმით ვცხოვრობ, მე იმის გაკეთებას ემიძრა, დაკვრა, გამოგონება, იმიტომ მუსიკის გარეშე მე ვერ ვიცხოვრე, იმიტომ რომ არც
ավერც დაუწერ და ვერც დაუკრავ. Როცა მე მესმის მუსიკა პიანინოსთან მე მივდივარ და ვიწყებ ანუ იმპროვიზაციას, ანუ იგივეს და ვიწყებ დაკვრას. Მე მუსიკას ეება ამომივიდა, როცა მინდა თავსი. Მე მაგალითად ძილის წინას კი მომდიოდა თავსი და ძილითაც ძილის წინ უსებავ წვევი და ვიგონებ თავსი და როცა დილა არის, მე ვიწყებ სირბილს, იმიტომ რომ მე გამომდი სირბილით, უფრო კარგად გამოგონება. Ცემი მუსიკა ექნება ორკესტრისთვის. Მე ორკესტრის პარტიტურა მე ძერ არ ვიცი ამის წაწერა, მინდა ვისწავლო აუცილებლად, მაგრამ მე მაქვს ორკესტრისთვის ბევრი ამონი დაწერილი თავსი. Მაგალითად თუ რომ ვიწყებ გამოგონებას, მე დაუბივარ და მე მარტო ორკესტრისთვის მუსიკას არ ვიგონებ. Მე ვიგონებ დადგმებს, ასევე მოთხრობებს, სასაცილო მოთხრობებს და კიდევაც ვწერ. Ორკესტრიდან ცემი საყვარელი ინსტრუმენტია. Მე ასე არ მყავს ცემი საყვარელი ინსტრუმენტია, იმიტომ რომ ყველა ინსტრუმენტი საწირო ნაწარმოებებისთვის. აი, ასეთ მე მესმის კურსი იმას ვიყენებ. ეგ ასეა და საყვარელი და თუ არა საყვარელი, მე არ ვიცი. ება ის არ გამომადგენს, ება გამომადგენს. აი, რაც გამომადგენა. მე ასე ცემი პირველ კონცერტისებას ვული ვიყავი 9 წლის. და მე იქ დავწერე, მე მქონდა იმ დროს დაწერილი მიუძღვენი კაპრიციოები, ორი საი კაპრიციო ფრანცისკო გოიას ხატვარს. პირველად რომ გამოვიდი, მაინც პირველი გამოსვლა და მე ნერვიულობდი და ცემისად ნერვიებო кайრამე, იმიტომ რომ სენ გეონება რომ უნდა დაუკრა. სიმფონიო ორკესტრთან პირველად მივედი რეპეტიციაზე, პირველად ასე დავინახე ორკესტრი, რომელიც ჩემთან ერთად უკრავდა და რომ დავიწყე დაკვრა. ისე ამონება იყო, იმიტომ რომ მე მარტო ვუკავდი ამ სასტაკოვიჩის კონცერტზე, ის სინამდვილეში ორკესტრთანაა დაწერილი და აქვე მას ისე ვიგძენი მთლიანი ნაწარმოებები. სასაძებელია ზოგი კომპოზიტორი უფრო მეტად მიყვარდეს და ზოგი ნაკლებად, მაგრამ აი ვისაც უფრო აი სულ უსმენ და სულ იმის მოსმენა მინდა, ეგეთი არ მყავს. მე სხვადასხვა კომპოზიტორებს უსმენ. ხან სასტაკოვიჩს მაგალითად, ხან უზებელს, ხან მოცარტს, ხან სტოკჰაუზენს. ცემთვის ყველაზე ბავშვური მელოდია. მე ასე არ მოგცი ხა ცემთვის ყველაზე ბავშვური მელოდია, მაგრამ აი მე დავწერე კიდევ სამი პიესა ბავშვებისთვის. და ცემი პატარა სამი პიესა ბავშვებისთვის ეძღვნება ცემ და სნინიკოს. ვისურვებდი დამეკრა. მე სადაც მინდა წავიდე ბელგიაში, იქ არის ცემი საყვარელი ოპერის თეატრი ლამონე და აქვია იქ მინდოდა კონცერტების დაკვრა და მე ძალიან მიყვარს ლამონეს ოპერები, იმიტომ თანამედროვე მუსიკა, რომელიც მე მიყვარს. კლასიკის გარდა უსმენ მე ალტერნატიულ მუსიკას, ელექტრონული მუსიკა. მისი ძალიან მომწონს და ინისწავლაც მინდა ელექტრონული მუსიკის. ელექტრონული მუსიკა ასეა ეგეთი ალტერნატიული განსხვავებული მუსიკა და იქ არის რაღაცა ეგეთი ხმები, საინტერესო ხმები და ასე მაგალითად კაია კატა არის ეგეთი TBA ნიკაკოი და ასე შემდეგ. რეპები მიყვარს ძალიან. ყველაზე პირველი მახსენდება ბავშვები და მასწავლებლები. მე კლასი ძალიან მიყვარს, უბრალოდ ხანდახან ვერ ვატებ ამ ყველაფერს ერთად, ერთ დროში, მაგრამ სათო ძალიან მიყვარს სკოლა იქსიარული, მე ვერ თვლი კარგად. მე მინდა გამოვიდე დირიჟორი და კომპოზიტორი უფრო მეტად. დირიჟორი, ხო, თავი დირიჟორი და კომპოზიტორია მინდა. მერცო, როგორი ბავშვია, საოცარი ადამიანი, ცოტნე მადლობა, რომ ხარ ასეთი კარგი და განსხვავებული, რომ დარბის და მაშინ რო იგონებს. ხო, ისე არ შემეძლო, მე სირბილი მჭირდება იმისთვის, რომ ორკესტრმა თავში იტრიალოსო. შენ გაატარე ერთი დღე ცოტნესთან ერთად და პრინციპში ინტერვიუდანაც მივხვდით, რომ საოცარი ადამიანი, არ ვიცი, სასწაული ენერგია მოდის მისგან. ის რომ ნიკოლოზ რაჭველის ტიტრად ჩვენთან ეწერა, რომ ცოტნეს მეგობარია, ესეც იმაზე მოწმობს, რომ ცოტნე არის განსაკუთრებული ბავშვი, ხო? კი, ნამდვილად, ჩვენ გავატარეთ სრული ერთი დღე ერთად და შემიძლია თავისუფლად ვთქვა, რომ ჩვენს დაუმეგობრდით. Და სასიამოვნოდ გაკურებული დავჩი იმ ფაქტით, რომ მიუხედავად იმისა რომ ცოტნეს მთელი თავისუფალი დრო მუსიკით არის დაკავებული, მაინც ის არის აკადემიური ბავშვი და პირიქით ხალისიანი და საკმაოდ ისეთი ძალიან ბავშვია. ხო, მუსიკაზე არ ფიქრობს, იქ გოიას მიუძღვნა რაღაც ნაწარმოები. ხელოვნებაში საკმაოდ გაცნობიერებულიც არის და საკმაოდ ბევრი მიმართულებით. ამანაც გამაკვირვა, იმიტომ რომ თავად თქვა, რომ მე მხოლოდ მუსიკა არ მაინტერესებსო, მაინტერესებს ხელოვნება.
იცნობს ყველა დარგიო, მათ შორის იცნობს ისეთ არასაბავშვო მხატვარსაც, როგორც არის ფრანცისკო კორეა. მოკლედ, წარმატებები, რა თქმა უნდა, ცოტნეს და მადლობა, რომ მადლობა ლევანს, მოახერხე და ცოტა რთული და ძიმედია განწყობა გამოგკეთე.